საჯარო დოკუმენტი და სავარაუდო სცენარი. ვიღაცები ოცნებობენ საქართველოს რევოლუციაზე, ქვეყნის არევაზე, მეორე ფრონტზე, მაგრამ არავის ასეთი გეგმების რეალიზების საშუალებას არ მიცემს პირველ რიგში ქართველი ხალხი. რა შეიძლება მოხდეს არჩევნების შემდეგ? გაურკვეველია რა შედეგები მოხდება არეულობას, როგორი იქნება მომიტინგეების სიმტკიცე და პოლიციისა და სამხედროების ვალდებულება იბრძოლონ საკუთარი ხალხის წინააღმდეგ. მაკეინის ინსტიტუტის ანგარიში ერთიანი ძალებით ამ არჩევანს აუცილებლად დავიცავთ. ინსტრუქციები ოპოზიციისთვის და საერთაშორისო ზეწოლისთვის. პირდაპირ მიუთითებს მოწოდებაზე სამოქალაქო დაპირისპირებისკენ და ეს არის გზამკვლევი რადიკალური ოპოზიციისთვის. NGO თუ პოლიტიკური პარტია, სადგადის წითელი ხაზი არასამთავრობო ორგანიზაციიდან პარტიულ სიებში. დარეგისტრირებული 59 ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციიდან 26 წარმოადგენს მხარეს და არის მიკერძოებული. ოპოზიციასთან აფელირებულები. მე რაც გადავდგინა ბიჭო, ყოფილიყავი პოლიტიკაში. ავტოვის სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაცია. ჩემი შეფასება ყოველთვის იყო ობიექტური. ახლაც იქნება ობიექტური. ვინაკვირდება არჩევნებს ნეიტრალური დამკვირვებლის სტატუსით? პოლიტიკური პარტიის წევრები არიან, ჩვეულებრივ რადიკალები არიან, უბრალოდ სხვადასხვა ფუნქციები აქვთ, მაგრამ ერთი ხელით იმართება ეს ყველაფერი. სოფლიო ტურიზმის დღე თბილისში. სოფლიო ტურიზმის დღის მთავარი თემა სიმბოლურია. ჩვენ კარგად ვიცით რა არის მშვიდობა, მისი მნიშვნელობა. 50 ქვეყნის 300 დელეგატი. მშვიდობა არის საფუძველთა საფუძველი მოგზაურებისთვის. მშვიდობა, თავისუფალი ვაჭრობა და სტრატეგიული ადგილი. საქართველოს ტურისტული პოტენციალი. ეთერშია კურიერი 9:00-ზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. თქვენ უყურებთ კურიერ 9:00-ზე. დღეს 27 სექტემბერია. გიყვებით დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა. რამდენჯერმე ნახსენები ტერმინი სამოქალაქო არეულობა და ღია დატოვებული კითხვა წავლენ თუ არა ხალხის წინააღმდეგ პოლიცია და სამხედროები? რა უნდა მოხდეს საქართველოს საპარლამენტო არჩევნების შემდეგ? მაკეინის ინსტიტუტის სავარაუდო სცენარი და საჯარო დოკუმენტი ყველაფერი გაწერილია, მათ შორის ინსტრუქციები საერთაშორისო ზეწოლისთვის. დოკუმენტში მთავარი არა 26 ოქტომბერი, არამედ მომდევნო დღეებია. 6 მთავარი რეკომენდაცია: რა შემთხვევაში შეიძლება იყოს არჩევნები არალეგიტიმური? როდის უნდა გაიწვიოს ევროკავშირმა კანდიდატი სტატუსი? რა უნდა გააკეთოს კონგრესმა საერთაშორისო დამკვირვებლების როლი? ღია წერია, რომ ქართული ოცნების კიდევ ერთი ვადა ნიშნავს სამოქალაქო საზოგადოების ხმის ჩახშობას და ანტილიბერალური პოლიტიკის გაგრძელებას, ამიტომ საჭირო არჩევნების შემდგომი პროტესტი. ნახსენებია დაფინანსების კრეატიული ფორმების მოძებნა, ისე როგორც მაგალითად აზერბაიჯანში. მაკეინის ინსტიტუტისთვის ძნელად წარმოსადგენია, მაგრამ არ გამორიცხავს, რომ ოცნება მხმების 2/3, ანუ 100 მანდატი მიიღოს. თუმცა თუ ოპოზიცია გაიმარჯვებს ბრიუსელი და ვაშინგტონი, აუცილებლად უნდა ჩაერთონ ხელისუფლების მშვიდობიანი გადაბარების პროცესში. არჩევნების შემდგომი აქციები საქართველოს არაერთხელ აქვს გამოვლილი, თუმცა გავლელიანი ანალიტიკური ცენტრის დოკუმენტში ტერმინების არეულობა და სამოქალაქო დაპირისპირების ჩაწერა მაინც მძიმე მოსასმენია ნებისმიერი მოქალაქისთვის. რა შეფასებები მოყვა მაკეინის ინსტიტუტის ანგარიშს ქართულ პოლიტიკურ სპექტრში? სალომე უერთაშვილი საუბრობს. და სახელისუფლებო პარტიაში ამბობენ, რომ მაკეინის ინსტიტუტის ანგარიში არის ერთგვარი გზამკვლევი ოპოზიციისთვის, თუ როგორ უნდა იმოქმედონ მათ არჩევნების შემდეგ, იმ შემთხვევაში თუ კი ქართული ოცნება გაიმარჯვებს. მართლ პარტიაში ამბობენ, რომ მათი ოპონენტები ემზადებიან არა არჩევნებისთვის, არამედ მეორე დღისთვის და არეულობისთვის ქვეყანაში, თუმცა სრულიად განსხვავებული პოზიცია აქვთ ხელისუფლების ოპონენტებს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში თუ კი არჩევნები მშვიდ ვითარებაში ჩატარდება, პროტესტი არ იქნება. მოახლოებული არჩევნები და პროცესები, რომელიც შესაძლებელია ქვეყანაში არჩევნების შედეგებს მოხვეს. მაკეინის ინსტიტუტის ათგვერდიანი ანგარიში სწორედ ამ საკითხებს მიმოიხილავს. დოკუმენტის ავტორი ლორა თორნტონი მოვლენების განვითარების რამდენიმე სცენარს განიხილავს. მათ შორის წერს, რომ არჩევნებს საქართველოში აუცილებლად მოყვება არეულობა, განსაკუთრებით მაშინ, თუ კი გამარჯვებას ქართული ოცნება მოიპოვებს. ყველა ერთხმად თანხმდება იმაზე, რომ არჩევნებს აუცილებლად მოყვება არეულობა. თუ ოპოზიცია დამარცხდება, იქნება ფართო პროტესტი, ხოლო თუ ოპოზიცია გაიმარჯვებს, ქართული ოცნება არ დათმობს პოზიციას და ამ შემთხვევაშიც იქნება სამოქალაქო არეულობა. გაურკვეველია, რა შედეგები მოყვება არეულობას, როგორი იქნება მომიტინგეების სიმტკიცე და პოლიციისა და სამხედროების ვალდებულება იბრძოლონ საკუთარი ხალხის წინააღმდეგ. ნაკლებად სავარაუდოა, თუმცა შეუძლებელი არ არის, რომ ოცნება მაიღოს ხმათა 2/3,
რომელიც საჭიროა პოლიტიკური ოპოზიციის ელიმინაციისთვის. ევროკავშირმა უნდა განიხილოს საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის შეჩერება, სანამ შესაბამისი რეფორმები არ გატარდება. შარლ მიშელმა განიხილოს საქართველოში მისიით დაბრუნება, რათა აიძულოს ოცნების კანონმდებლები პატივისცემ მათ ადრეულ შეთანხმებებს. თუ ცენტრალური საარჩევნო კომისია ქართულ ოცნებას გამარჯვებულად გამოაცხადებს, მაგრამ აღმოჩნდება, რომ სადამკვირვებლო ჯგუფებს მნიშვნელოვნად შეუშალეს ხელი, ან ისინი განაცხადებენ სერიოზული დარღვევების შესახებ, რაც შედეგებს არასანდოს გახდის. საერთაშორისო ზეწოლა გადამწყვეტი იქნება საჩივრების განხილვის, აუდიტის ხმების გადათვლისა და საჭიროების შემთხვევაში. მაკეინის ინსტიტუტის ანგარიშის ამ ნაწილს სახელისუფლებო პარტია შემაშფოთებელს უწოდებს. ქართული ოცნებისთვის ეს დოკუმენტი მორიგი დადასტურებაა, რომ უცხოური ძალები საქართველოში არაულობისთვის ემზადებიან. მართულ გუნდში ამბობენ, რომ ლორა თორნტონის მიერ მომზადებული ანგარიში ერთგვარი მითითებაა ოპოზიციისთვის, თუ როგორ უნდა იმოქმედონ არჩევნებში დამარცხების შემდეგ. ამ ანგარიში არაერთი პასაჟია, რომელიც პირდაპირ მიუთითებს მოწოდებაზე სამოქალაქო დაპირისპირებისკენ და ეს არის გზამკვლევი რადიკალური ოპოზიციისთვის. საუბრობენ ანგარიში, რომ ქართული ოცნება იმარჯვებს, თუმცა უნდა მოხდეს პროტესტი და უნდა დააკვირდნენ პროტესტზე რეაქციას. და პარალელურად საუბარი იმაზე, რომ ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები მზად უნდა იყვნენ ნებისმიერი სცენარისთვის. ასევე წერენ იმას, რომ პოლიციისა და სამხედროების დამოკიდებულება როგორი იქნება პროტესტის მიმართ. აქ შემოყვანილია ამ პროცესში სამხედროები, ჯარისკაცები. ესეც კიდევ განსაკუთრებით საგანგაშო საკითხია. ეს ყველაფერი კონკრეტული სახელმწიფო უწყებების შესწავლის საგანიც უნდა იყოს. საუბარი იმაზე რეალურად, რომ მოხდეს ქართველი ხალხის არჩევანის უგულებელყოფა. ოპოზიციაში ირწმუნებიან, რომ არჩევნებს მშვიდ ვითარებაში ჩატარების შემთხვევაში პროტესტი არ მოყვება. თუმცა აქვე ამბობენ იმასაც, რომ თითოეულ ხმას ნებისმიერი ფორმით დაიცავენ. არჩევნებზე თითოეული საქართველოს მოქალაქე გამოიყენებს საკუთარ კონსტიტუციურ უფლებას განსაზღვროს თავის მომავალი. ჩვენ ერთიანი ძალებით ამ არჩევანს აუცილებლად დავიცავთ. თუ ქართული ოცნება ეცდება გააყალბოს ის ძალიან დიდი ოპოზიციური ტალღა, რომელიც ქვეყანაშია, შედეგი ბუნებრივი ამას მოყვება. ისო თეორიულად წარმოსადგენია მიტინგები, დარბევა და შემდეგ მათ შორის არჩევნების შემდეგ, ეს ძალიან გასაგებია, ეს გარეთ ხდებულია. მეორე საკითხია, რამდენად ლეგიტიმური იქნება, ასე ვთქვათ, მიტინგები და მისი დარბევა, მაგრამ ეს დამოკიდებულია არჩევნებზე. მაკეინის ინსტიტუტის ანგარიშმა სახელისუფლებო პარტიის თქმით დაადასტურა, რომ ოპოზიციის მიზანი არეულობა და დესტაბილიზაცია. ამ დავალებას კი ისინი ქართული ოცნების განმარტებით უცხო ძალებისგან იღებენ. მართველი გუნდის თქმით, დოკუმენტიდანაც ჩანს, რომ არჩევნებში სწორედ ქართული ოცნება იმარჯვებს. ანგარიში დღეს მთავრობის მეთაურმა შეაფასა. ვიღაცები ოცნებობენ საქართველოში რევოლუციაზე, ქვეყნის არევაზე, მეორე ფრონტზე, მაგრამ არავის ასეთი გეგმების რეალიზების საშუალებას არ მიცემს პირველ რიგში ქართველი ხალხი. ქართული სახელმწიფო საქართველოს ხელისუფლება. მთავარი მიზანი და ამოცანა არის ის, რომ ქვეყანაში დაძაბულობა შემოიტანონ. ესენი უბრალოდ შემსრულებლები არიან, რასაც ეტყვიან, თავში წამოარტყავენ, იმის უფლებაც კი არ აქვთ, რომ შეკითხვა დასვან. რატომ? კანონის ფარგლებში ყველა სიბინძურეს გაეცემა შესაბამისი პასუხი. მაკეინის ინსტიტუტის ანგარიში 17 სექტემბერს გასაჯაროვდა. დოკუმენტში წერია ისიც, რომ ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები თბილისში ვიზიტად მყოფ მაკეინის ინსტიტუტის მისიის წარმომადგენლებს თხოვდნენ საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების საკითხი დღის წესრიგში დაეყენებინათ. არასამთავრობო ორგანიზაციიდან გვარამიასა და სააკაშვილის პარტიულ სიებში ანტიკორუფციული ბიუროს მიერ საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტად გამოცხადებული NGO-ს ორი წარმომადგენელი ორი სხვადასხვა პარტიის სახელით იყრის კენჩს. ივა ჭყონია და ლელა ჯეჯელავა ერთი გვარამია მელიას კოალიციის სიით იღებს არჩევნებში მონაწილეობას მეორე ნაციონალური მოძრაობის სახელით. ამის მიუხედავად ხათუნა ლაგაზიძის აირჩე ევროპა რაჟდენ კუპრაშოვს კვლავაც სადანაშაულებს პოლიტიკური მოტივით დევნაში. NGO თუ პოლიტიკური პარტია სადგადის წითელი ხაზი. ცესკოში არჩევნებზე დამკვირვებლის სტატუსით 59 არასამთავრობო ორგანიზაცია არეგისტრირებული. არის უარა ყველა ნეიტრალური. მართველი პარტია ირწმუნება, რომ 59-დან მინიმუმ 19 ოპოზიციასთან არის აფილირებული. ნაციონალური მოძრაობა ახალი ლელო დროა სტრატეგია აღმაშენებელი. დამკვირვებლის სტატუსით დარეგისტრირებული NGO-ების წარმომადგენლებს ოპოზიციური პარტიებისთვის ფულიც აქვთ შეწირული. მათი ნაწილი კი უკვე პარტიის წევრია. სამოქალაქო პლატფორმიდან არაერთხელ მიბრძოლია, დაირჩიეთ 4.
Ivane Chkhonia koalitsia tsvlilebebistvis sis merve nomeria. Lela Jejelava natsionaluri mozdraobis me19 nomeri. Svadasva opozitsiuri partiebis sarchevno siebshi moxtnen, tuntsa orives erti organizatsia aertianebs, airchie Evropa. Politikuri aktivobis paralelurad isini arasamtavrobo sektors zarmoadgenen. Konkretulad ki im organizatsias, romelits antikorruptsiulma biurom ramdenime dghis tsin sarchevno biznis mkhone subyektat mati politikuri aktivobis gamo gamoatskhada. Organizatsiam Rajden Kuprashvili Скадец ყოტილება გააპროტესტა, თუმცა რამდენიმე დღეში მისი ორი წევრი ორი სხვადასხვა ოპოზიციური პარტიის სიაში მოხვდა. Ლელა ჯეჯელავა ჩვენს სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. ივანე ჭყონია კი ბიუროს გადაწყვეტილებას დღესაც უსამართლოდ მიიჩნევს. მიუხედავად იმისა, რომ მისი საარჩევნო მიზანი გაცხადდა და ის არჩევნებში უშუალოდ მონაწილეობს. Антикоррупციული ბიუროს გადაწყვეტილება იყო ჯერ რო თავს დაგვეცხადა მაინც პოლიტიკურ პარტიად გვცნო თავის დადგენილებით. Ამის შემდეგ იქნა ჩემი გადაწყვეტილება მიღებული. ანტიკორუფციული ბიუროს ქმედება ფალსახად უკანონო მოითხოვეს ერთი წლის ამონაწერი ვასაჭიროებამ ყველაფერს. როცა მე გაცხადებული პირი არ ვარ, როგორც საარჩევნო სუბიექტი იქნება თუ რომელიმე პარტიის წევრი. გავრცელებული ინფორმაციით, აირჩი ევროპას წევრები დამფინანსებელ სოროსის ფონდში შეხვდნენ, სადაც სავარაუდოდ იმ საკითხზე მსჯელობდნენ, რაც არასამთავრობო ორგანიზაციიდან პარტიულ სიაში მოხვედრის შემდეგ ფინანსური საკითხების გარკვევას მოხვა. არის ინფორმაცია, რომ ან თქვენი ორგანიზაცია ხვდება პარალელურად სოროსის ფონდს გარკვეულ საკითხებზე მიმდინარეობს მსჯელობა, რომ აი დონორებთან ხომ არ შეიქმნა უხერხულობა მაშინ, როდესაც თქვენი ორგანიზაციის წევრები პარტიულ სიებში აღმოჩნდნენ. ყველა საკითხზე გაძლევს პირობას გავაკეთებს კომენტარს, ამიტომ ნიშნავთ ბრიფინგს. მართულ გუნდში აცხადებენ, რომ ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილების ლეგიტიმურობაზე კითხვები აღარ ავის უნდა ჰქონდეს. უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციის მოქმედი წევრები არჩევნებში ოპოზიციის სიით მონაწილეობენ, ფაქტი უკვე სახეზეა. ამ ორი ადამიანის ტრანსფერი საარჩევნო სიაში რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რასაც ჩვენ დიდი ხანი არის საუბრობთ. მათი მსგავსი NGO ორგანიზაციები ჩვეულებრივად არიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, ერთ-ერთი ფლანგი, რომელიც თითქოს ინიღბებიან. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ არჩევნებში მონაწილეობის გარდა არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ოპოზიციის საერთო საქმეა არჩევნებზე დაკვირვებაც. მათ კავშირებზე დღეს მართველი პარტიის ოფისში სპეციალური ბრიფინგიც გაიმართა. გივი მიქანაძემ იმ კვლევაზე ისაუბრა, რომლის მიხედვითაც CESCO-ში დარეგისტრირებული 59 ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციიდან 9-ზე მეტი პოლიტიკურ მხარეს წარმოადგენს. მისივე თქმით, ნაწილი ოპოზიციურ პარტიებთან პირდაპირ არის დაკავშირებული. CESCO-ში არჩევნებზე დაკვირვების მიზნით რეგისტრაცია გაიარა 59 ადგილობრივმა ორგანიზაციამ. მათგან 19 ორგანიზაცია გამოვლინდა, რომ არის პირდაპირ დაკავშირებული ისეთ ოპოზიციურ პარტიებთან, როგორიც არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ახალი, ლელო, დროა, სტრატეგია აღმაშენებელი, გირჩი მეტი თავისუფლება, ხოლო 7 მათგანი, ანუ ეს არის 14%, არის ვითომ ნეიტრალური სადამკვირვებლო ორგანიზაცია, რომლებიც რეალურად ოპოზიციის სასარგებლო საქმიანობას ეწევიან, რაც გამოიხატება მართველი გუნდის საწინააღმდეგო აგიტაციასა და თავიანთ ანგარიშებში მართველი გუნდის წინააღმდეგ წინასაარჩევნო დარღვევების ასახვის იგნორირებაში. დარეგისტრირებული 59 ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციიდან 26 წარმოადგენს მხარეს და არის მიკერძოებული, ანუ საერთო ჯამის 53%. გივი მიქანაძემ ბრიფინგზე ჩამოთვალა ის ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციებიც, რომლებიც მისი თქმით საზოგადოების შეცდომაში შეყვანას და ნეიტრალური ორგანიზაციის სტატუსის მორგებას ცდილობენ, სინამდვილეში კი უშუალოდ კავშირში არიან პოლიტიკურ სუბიექტებთან. მაგალითად, CESCO-ში სადამკვირვებლო ორგანიზაციად დარეგისტრირებული რეფორმებისა და კვლევის ჯგუფი დაფუძნებულია პარტია ახალის გენერალური მდივნის თენგიზ თევზაძის მიერ, რომელსაც პარტიისთვის შეწირული აქვს 10,000 ლარი. ამავე ორგანიზაციის დამფუძნებელია CESCO-ში ლელოს წევრი გიორგი სიორიძე, რომელსაც ლელოსთვის 3,680 ლარის შემოწირულობა უფიქსირდება. CESCO-ში სადამკვირვებლო ორგანიზაცია და დარეგისტრირებული განათლების პროფესიული კავშირიც, რომლის ხელმძღვანელი აკაკი ხუსკივაძე ნაციონალური მოძრაობის შემომწირველია, უფიქსირდება 10,000 ლარის ფინანსური დახმარება. CESCO-ში ნეიტრალურ დამკვირვებლად დარეგისტრირდა საქართველოს მომავლის აკადემია, რომლის დამფუძნებელი და მმართველი საბჭოს თავმჯდომარეც ალექსანდრე ზიბზიბაძეა. გირჩი მეტი თავისუფლების ყოფილი აღმასრულებელი დირექტორი და ფრანკლინის კლუბის დამფუძნებელი. ზიბზიბაძე სოციალურ ქსელში პარტია ახალის ლიდერებთან, ნიკა გვარამიასთან, ზურა ჯაფარიძესთან ერთად ხშირად ჩნდება.
ცესკოში ადგილობრივ სადამკვირვებლო ორგანიზაციად დარეგისტრირდა და სამოქალაქო განათლების საერთაშორისო ქსელიც, რომელსაც შმაგი ჩოხელი ხელმძღვანელობს. ჩოხელი პირად ფეისბუქ გვერდზე გამოირჩევა ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერით, ის სამოქალაქო განვითარების საერთაშორისო ქსელს წარმოადგენს. Ბრიფინგზე დასახელებული პოლიტიკოსები დღეს ამტკიცებდნენ, რომ მათ პოლიტიკური საქმიანობის დაწყებამდე სამოქალაქო ორგანიზაციები დატოვეს, პარტიებისთვის გაღებულ შემოწირულობას კი კანონის სრული დაცვით ახორციელებდნენ. მე რაც გადავდგი ნაბიჯი, რომ ყოფილიყავი პოლიტიკაში, დავტოვე სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაცია და ფინანსურად ჩემი შემოსავალი, ასევე ჩემი ოჯახის შემოსავალი, მაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ საკუთარ პარტიას და ჩემ თანამებრძოლებს დავეხმარო. თუ თქვენ გადახედავთ ყველა საპარლამენტო სიას, ნახავთ, რომ იქ არის ყოფილი სამოქალაქო საზოგადოების წევრები, რა პრობლემა ვერ ხვდები საერთოდ. მე არ გახლავართ ამ ორგანიზაციის წევრი, ერთადერთი მონაწილეობა, რომელიც მე მიღებული მაქვს, იყო აი ეს ციგნი, საგანმანათლებლო კვლევითი პროექტი. ჩემი შეფასება ყოველთვის იყო ობიექტური, ახლაც იქნება ობიექტური. ოპოზიციასა და სამოქალაქო სექტორს შორის კავშირს სოციალურ ქსელში გამოეხმაურა უმრავლესობის ლიდერი. მამუკა მდინარაძე წერს, რომ მართულ პარტიასა და სახელმწიფოს შორის წაშლილი ზღვარი რეალურად არჩევნების დისკრედიტაციისთვის გამოგონილი წინადადებაა. წაშლილი ზღვარი კი ყველაზე უკეთ ოპოზიციურ პარტიებს, არასამთავრობო ადგილობრივ და საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებს მიესადაგება. ამავე საკითხზე სოციალურ ქსელშივე გაავრცელა განცხადება პარლამენტის თავმჯდომარემაც. შალვა პაპუაშვილის შეფასებით, მნიშვნელოვანი არჩევნების წინ ზოგიერთი პოლიტიკურად ანგაჟირებული სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციის ქცევა, რომლებსაც არჩევნების მიუკერძოებელ დამკვირვებლებად მოაქვთ თავი დემოკრატიისთვის პრობლემად იქცა. ცოტახნის წინ ანტიკორუფციულმა ბიურომ არასამთავრობო ორგანიზაცია აირჩია ევროპა პოლიტიკური მიზნების მქონე სუბიექტად გამოაცხადა. არასამთავრობოებმა გააკრიტიკეს ეს გადაწყვეტილება და ის სამოქალაქო საზოგადოების შევიწროებად გამოაცხადეს. თუმცა სულ რამდენიმე დღეში ამ არასამთავრობოს ორი წამყვანი ფიგურა ოპოზიციის საარჩევნო პარტიული სიის წამყვან ადგილებზე ვიხილეთ. აშკარაა, რომ ამ არასამთავრობოებისა და მედიის დღის წესრიგი ღიად პოლიტიკურია. ისინი გამუდმებით მოუწოდებენ მთავრობის შეცვლისკენ და ერთ მომენტში ტექნიკურ მთავრობის ფორმირებაც კი მოითხოვეს, რომელსაც მათი თქმით ქართული ოცნების დამხობის შემდეგ თავადვე გაუძღვებოდნენ. სოროსის ფონდის საერთაშორისო გამჭვირვალობის, ახალგაზრდა იურისტებისა და სამართლიანი არჩევნების გზავნილები, ნარატივი და თემების არჩევანი სრულადაა სინქრონიზებული ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებთან. ეს კვაზი სამოქალაქო ორგანიზაციები, ანუ არსებითად პოლიტიკური აქტივისტების ჯგუფები, თავს არჩევნების დამკვირვებლად წარმოაჩენენ და იჩემებენ იმის უფლებას, რომ მიუკერძოებელი და ნეიტრალური ვერდიქტი გამოიტანონ იმის შესახებ, თუ როგორ ჩაიარა წინასაარჩევნო პროცესმა და ხმის მიცემამ. ოპოზიციისა და მესამე სექტორის ერთობლივ კამპანიაზე ისაუბრა დღეს ქართული ოცნების გენერალურმა მდივანმაც. ეხა რო რეგისტრირდებიან, ხო, რო დააკვირდნენ არჩევნებს, ნუ გეკნებათ იმის ილუზია, რომ ისინი რაღაც სხვა ადამიანები, ჩვეულებრივ პოლიტიკური პარტიის წევრები არიან. ვიღაცისთვის ნაცნობი, შეიძლება ვიღაცა კონკრეტული პიროვნება უცნობი იყოს, მაგრამ პოლიტიკური პარტიის წევრები არიან, ჩვეულებრივ რადიკალები არიან, უბრალოდ სხვადასხვა ფუნქციები აქვთ და სხვადასხვა სახელები ქვიან. თორე ერთი ხელით იმართება ეს ყველაფერი და მცდელობა აქვთ იმისა, რომ არჩევნებთან დაკავშირებით შეფასება უნდა გააკეთოს, ხო, რა შეფასება უნდა გააკეთოს რადიკალმა ნაცმა, ხო წარმოგიდგენია. მართველი პარტია საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებს მოუწოდებს მათ მიერ გასაჯაროებული ინფორმაცია შესაბამის ანგარიშებში ასახონ. ომით უმშვიდობა ქართული ოცნების საარჩევნო ბანერები კვლავ პოლიტიკური ურთიერთბრალდებების მთავარი თემაა. სხვისი ომის პოლიტიკურ რეკლამაში გამოყენებას და დანგრეული უკრაინის ჩვენებას რეაქციები კიევშიც მოყვა, მათ შორის საგარეო საქმეთა სამინისტროდან. კიევს თბილისმა უკვე უპასუხა და საქართველო-რუსეთის ომის შემდეგ ზელენსკის იუმორისტული სკეჩი შეახსენა. ქართული ოცნება განმარტავს, რომ გამოკრული ბანერების მიზანი მხოლოდ ერთია, არ განმეორდეს ის, რაც 2008 წელს საქართველოში მოხდა და რაც ახლა უკრაინაში ხდება. ოპოზიცია ქართული ოცნების განმარტებებს არიღებს და ხელისუფლებას მეგობარი ქვეყნის ტრაგედიით მანიპულირებაში ადანაშაულებს. სახელისუფლებო გუნდი კი ოპონენტებს უკრაინის ომის დაწყების დროს გაკეთებულ საჯარო მოწოდებებს ახსენებს. ოცნება დარწმუნებულია, რომ ოპოზიციის ხელისუფლებაში ყოფნის შემთხვევაში მის ბანერებზე ასახული ომი დღეს საქართველოს რეალობა იქნებოდა. მე მახსოვს, უკრაინელები აქტიურად იყენებდნენ ამ კადრებს სხვადასხვა მიზნებისთვის, მათ შორის იუმორისტული მიზნებისთვის, მაგრამ ეს სხვა საკითხია.
Путин война начинает, я с ружьем бежать, самолет летит, бомба падает, я какать. Августа сами смоленеби, арает гусул и умористул гадацема, шимовта мачорис, эртертиком, хьярунка да сазриянта клуби шаржи сакартолоши мимдинаре. Саумар Мохмедебебзе садатим, таваришем срулебели, Украине замжаминдели президенти, царсулши, шоумени Володимир Зеленский. Видео масала, интернет сирсеши тхесаци цепнеба. Премьер-министр ამბობს, რომ საქართველოს უკრაინის მიმართ მსგავსი დამოკიდებულება არასდროს ჰქონია. ირაკლი კობახიძე განმარტავს, რომ საარჩევნო ბანერებზე განთავსებული ფოტოები ომის და მშვიდობის განსხვავებას ასახავს. რაც შეეხება ომისა და მშვიდობის შედარებას, ეს არის პრინციპული იმისათვის, რომ საზოგადოება გააკეთოს ორი არჩევანი. იმას, რაც ხდება უკრაინაში, წარმოაჩენენ რომანტიულად. იმისათვის, რომ საქართველო და ქართველი ხალხი შეაგუოთ ომის იდეას. ეს არის რეალობა, რითაც გვემუქრებოდნენ 2022 წელს, რითაც გვემუქრებიან დღესაც. პოდოლიაკმა და დანილოვმა პირდაპირ მოგვიწოდეს მეორე ფრონტისკენ. ჩვენ რო გავყოლოდით იმ მოთხოვნებს, რასაც გვიყენებდნენ, არა მარტო უკრაინის ხელისუფლების მაღალ ჩინოსნები, რუსეთი იქნებოდა საქართველოში შემოსული 2022 წელს. გარანტირებულად გეუბნებით, ერთადერთი მიზანი, რატომაც ვიღაცებს უნდათ საქართველოს ხელისუფლებაში დააბრუნონ კოლექტიური ნაცმოძრაობა, არის ის, რომ აქ უნდათ მეორე ფრონტის გახსნა. Премьер-министрис განცხადებით, საქართველოში მეორე ფრონტის გახსნის ერთადერთი შანსი ხელისუფლებაში ოპოზიციის მოსვლა, რისთვისაც კონკრეტულ პარტიებს გარე ძალებით ეხმარებიან. Სწორედ ეს კითხვა აქვს მართულ გუნდს ოპონენტებთან. ომი თუ ქვეყნის მშვიდობიანი განვითარება? ოპოზიცია ქართული ოცნების ამ პოზიციას წინასაარჩევნო საზოგადოებაზე გავლენის მოხდენის მცდელობა დაფასებს. ქართულ ოცნებას არაფერი არ შეუთავაზებია ქართული ხალხისთვის სიკეთის და კეთილდღეობის მომტანი. ერთ-ერთი იარაღი რაც მათ დაშათ, ეს არის დაშინება საკუთარი ხალხის. ცდილობენ ისევ ვიღაცა მოატყუონ, ქართულ საზოგადოებას ვერ მოატყუებენ, ვერ დააშინებენ. რომ არა რუსეთის აეს მზაკრული ჩარევა ჩვენ ყოველთვის გვექნებოდა და გვექნება მშვიდობა. ეს მშვიდობა იქნება აუცილებლად, ამ პროვოკაციაზე არ წამოეგონ. ეს არის კაგებაში დაწერილი სცენარი. სახელისუფლებო პარტია ოპოზიციას ქართული ოცნების კრიტიკის ნაცვლად მათივე თანამოაზრეების განცხადებების დაგმობისკენ მოუწოდებს. მართულ გუნდში აცხადებენ, რომ უკრაინაში რუსეთის შეჭრის დღიდან კონკრეტული ძალები ომში საქართველოს ჩართვით დაინტერესებული იყვნენ და ამაზე ღია და საჯაროდაც აკეთებდნენ განცხადებებს. ოპოზიციამ დაგმოს პირველ რიგში საკუთარი ქმედებები და ის, რომ ომისკენ იყო მოწოდებები მათი მხრიდან. მათ არანაირი უფლება არ აქვთ საერთოდ დილაპარაკონ მშვიდობაზე და ეს იყო საკუთარ ლექსიკონში კონდეთ, ვინაიდან მშვიდობა მათი არც ინტერესი არის, არც სურვილი და მათ რომ ისენება ხვალვე გააჩაღებენ ომისეს ჩვენს ქვეყანაში. იმ რეალობის ამსახველი არის ის ბანერები, რომელიც გამოიკრა, რომელიც ასახავს რას? რომ ქართული ოცნება რაზე არის ორიენტირებული და რა კონკრეტული ხელშესახებით შედეგები გვაქვს და რა რეალობის წინაშე შეიძლება დადგეს საზოგადოება და ქვეყანა იმ შემთხვევაში, თუ კი რადიკალური დაჯგუფებებს მიეცემათ შესაძლებლობა, რომ ხელისუფლებაში მოვიდნენ. არაომს აირჩიე მშვიდობა. ამ წარწერით ქართული ოცნების ახალი საარჩევნო ბანერები ქუჩებში გუშინ გამოჩნდა. ბანერები ორ ნაწილად არის გაყოფილი. ერთ მხარეს უკრაინაში რუსეთის მიერ განადგურებული ქალაქები, შენობები და ინფრასტრუქტურული ნაგებობები ასახული, ხოლო მეორე მხარეს საქართველოს ქალაქები. დასალურმა სახელმწიფოებმა უნდა შეწყვიტონ სხვა ერების შიდა პოლიტიკაში ჩარევა და მითითებების მიცემა. ამის შესახებ გამოცემა Responsible Craft იწერს ვაშინგტონის მკაცრი მიდგომა უცხოელი აგენტების კანონთან დაკავშირებით. ზოგჯერ ფარისევლობის ნიშნებს ატარებს. ასეთია სტატიის სათაური. გამოცემა წერს, რომ დასავლეთის კრიტიკის მიუხედავად უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღება არ არის არადემოკრატიული არაფერი, რომ არ ითქვას რუსულ სულისკვეთებაზე, როგორც ამას ბაიდენის ადმინისტრაცია ამტკიცებდა. სტატიაში ასევე წერია, რომ ბაიდენს სუვერენიტეტის მხარდაჭერა ეს არასწორი აღქმა აქვს. განხილულია საქართველოს პოზიცია არსებული გეოპოლიტიკური ვითარების გათვალისწინებით. აღნიშნულია, რომ თბილისის პოლიტიკა უკრაინის პოლიტიკაზე ეფექტური აღმოჩნდა. უცხოური აგენტების კანონპროექტის მიღება არ არის არსებითად არადემოკრატიული, რომ აღარაფერი ვთქვათ რუსულ შთაგონებაზე, რის ბრალდებასაც ბაიდენის ადმინისტრაცია აყენებდა. ჯგუფებს ახალი კანონი მხოლოდ უცხოური დაფინანსების გასაჯაროებას ავალდებულებს, თუ აღნიშნული მათი ბიუჯეტის მეხუთედს ან მეტს შეადგენს. კანონმდებლობის არასრულყოფილება ძნელად ამართლებს დახმარების შეწყვეტას და სავიზო შეზღუდვებს და ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ დისკუსიების შეჩერებას, როგორც ეს გააკეთეს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ევროკავშირში.
კავშირმა. დასავლურმა სახელმწიფოებმა უნდა შეწყვიტონ სხვა ერების შიდა პოლიტიკის კარნახის მცდელობა. ბაიდენის მიმართება საქართველოს სუვერენიტეტისადმი არაკეთილ სინდისიერია. ვაშინგტონი პატივს სცემს სხვა მთავრობების დამოუკიდებლობას იმდენად, რამდენადაც ისინი მოქმედებენ ისე, როგორც ვაშინგტონს სურს. მიუხედავად ქართული ოცნების მთავრობაზე თავდასხმებისა იმის გამო, რომ კიევს არ შეუერთდა, ანტიმოსკოვური პოზიციის მიღებაში პირველმა წარმატებით დაიცვა საქართველოს სუვერენიტეტი. თბილისის პოლიტიკა უკრაინასთან შედარებით ბევრად ეფექტური იყო. Care Chareva adres copila magram sarcheno dges aris gansakutrebulat intensiuri amis shesakhe premier ministr maganats khada Irakli Qobakhidzis shebasebit khalkhis nebaze zemokvedebas verasodes veravin moakherkhs. Ასეთ ჩარევები ადრეც ყოფილა, უბრალოდ ეს ჩარევა ქართულ არჩევნებში გარეჩარევა არის დღეს განსაკუთრებულად ინტენსიური, რაც სამწუხაროა, მაგრამ ვერც ადრე ვერ ახერხებდა ვერავინ საქართველოსში ხალხის ნების, ასე ვთქვათ, სხვანაირად ფორმირებას, ვიდრე ეს ქონდა ხალხს ჩამოყალიბებული. აქედან გამომდინარე ამ გარეჩარევებს ვერც ახლა ვერ ექნება ვერავთერები. 31 წელი საქართველოს უახლესი ისტორიის ყველაზე დიდი ტრაგედიიდან 27 სექტემბერის სოხუმის დაცემის დღეა. დღე, რომელსაც ასობით ჯარისკაცისა და მშვიდობიანი მოქალაქის სიცოცხლე ემსხვერპლა. 13 თვე და 13 დღე სოხუმის დაცემით აფხაზეთში საომარი მოქმედებები დასრულდა საერთო ჯამში. ომს, რომელშიც რუსული არმია სეპარატისტთა დაჯგუფებებს აქტიურ დახმარებას უწევდა, 10000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. 300000-ზე მეტი კი იძულებული გახდა საკუთარი სახლები დაეტოვებინა. სოხუმის დაცემის დღე თბილისში გმირთა მემორიალთან შეკრება და დაღუპული გმირებისთვის პატივის მიგება მოქალაქეებმა, სამხედროებმა და პოლიტიკოსებმა დილიდან დაიწყეს. მთავრობის მეთაურმა დღეს კიდევ ერთხელ მოუწოდა ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ მოქალაქეებს მშვიდობისკენ და იმედი გამოთქვა, რომ ერთიანი საქართველოს შესახებ ოცნება მალე რეალობად იქცევა. სოხუმის დაცემის დღეს არჩეულია ინციდენტის გარეშე გმირთა მემორიალთან მისული გიორგი ვაშაძეს რამდენიმე მოქალაქე სიტყვიერად დაუპირისპირდა და ტერიტორიის დატოვება მოსთხოვა. ჩემი გოგიტას სახელი დარჩა მარტო ამ კედელზე, შვილო. მე მისი საფლავიც არ მაქვს. 31 წელია ელენე კიკნაძე ყოველ 27 სექტემბერს გმირთა მემორიალთან მოდის და სხვა დაღუპული ჯარისკაცების დედებთან ერთად გმირების ხსოვნას პატივს მიაგებს. პოლიციის აკადემიის 17 წლის კურსანტი გოგიტა კიკნაძე გაგრასთან ბრძოლების დროს დაიღუპა. გმირი ჯარისკაცების მშობლები და ოჯახის წევრები დღეს მათი შვილების განვლილ გზას იხსენებენ და ომის სისასტიკესა და მშვიდობის მნიშვნელობაზე გვიყვებიან. პირველ კურსელი 17 წლის იყო გოგიტა. გაგრის აღების დროს დაიღუპა გმირულად. გამწარებული დედა ვარ, შვილო. უნდა შევრიგდეთ. მეტი სხვა გზა არ აქვს. სხვა გზა არ აქვს. იქნება როგორმე გადმოასვენოთ ამ მოლაპარაკების შედეგად. ჩემი შვილი, ჩემი მეუღლე არის გებოაძე ბახვა. პატივი მინდა მივაგო. ძალიან გულშემატკივა, ჩვენ დავკარგეთ. ჩვენი აფხაზეთი, მაგრამ ახლო მომავალში მინდა ვნახო გაერთიანებული, გაძლიერებული ჩემი საქართველო. დაღუპულ გმირთა ხსოვნას პატივი მიაგო მთავრობის მეთაურმა ირაკლი კობახიძემ, გმირთა მემორიალი აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წევრებთან ერთად გვირგვინით შეამკო. 27 სექტემბერი არის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღე საქართველოს უახლეს ისტორიაში. ჩვენ დღეს პატივს მივაგებთ ჩვენს გმირებს, რომლებმაც თავი შესწირეს ქვეყანას, თავი შესწირეს სამშობლოს და თავი შესწირეს ერთიანი საქართველოს იდეას. ამ გმირებს ჰქონდათ ოცნება, ეს ხო ოცნება ერთიან საქართველოზე და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ოცნება აუცილებლად ახდება. უმძიმესი თარიღია საქართველოს ისტორიაში. კიდევ უფრო მძიმეა შედეგები, რომელიც ომის შედეგად მივიღეთ, დაკარგული ტერიტორიები, დაღუპული მშვიდობიანი მოსახლეობა, ჩვენი გმირი ჯარისკაცები, 10000-ობით ტოლვილი მოსახლეობა. რა თქმა უნდა, ვერაფერი ვერ გაანელებს ამ ტკივილს, თუმცა საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე უნდა გადავდგათ კონკრეტული ნაბიჯები ურთიერთმიტევების, შერიგების. მემორიალთან მივიდა ოპოზიციის ნაწილიც. ნაციონალური მოძრაობის გამოჩენა სიტყვიერი დაპირისპირების გარეშე არ ჩაუვლია. დაღუპული გმირების ოჯახის წევრებმა გიორგი ვაშაძეს ტერიტორიის დატოვება მოსთხოვეს. ამბობდნენ, რომ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებს გმირთა მემორიალთან ყოფნის მორალური უფლება არ ჰქონდათ. შენ იუსტიციაში შენ ხარ, ხო, ჩემო ასახული შენი ხარ. მაგრამ ეს ადამიანი არის. მაგრამ ეს როგორ მოდიან, ქართველი ბიჭები
ნაცების სისხლში გაქვთ ხელი, თქვენ როგორ იღებთ ნაცები ხმას? პირველ რიგში არა ბოდიშს და კი ღირსებას, კი საქართველოს ერთიანობას, ევროპულ პერსპექტივას. ძალიან ახლოს არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის პროცესი, ოღონდ ეს ევროკავშირში გაწევრიანებასთან ერთად მოხდება. ქართული ოცნების სამშვიდობო პოლიტიკაზე ისაუბრა აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარემ. დღეს არაერთხელ აღინიშნა, რომ შერიგების ინიციატივას ალტერნატივა არ აქვს. მოვედი ჩემს შვილებთან და ჩემს შვილიშვილთან ერთად. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე ისინი ნახავენ სოხუმს, ისინი ნახავენ აფხაზეთს. ნებისმიერ პოლიტიკურ ნაბიჯს უნდა მოყვეს სახალხო დიპლომატია. რამე თუ ჩვენ ვართ ერთი ტრადიციების, ერთი ადაწესების მატარებელი ხალხი და ჩვენი შერიგება გარდაუვალია. სოხუმის დაცემის დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ პატივი მიაგო ჟიული შარტავას ხსოვნას. ეროვნული გმირის საფლავზე შალვა პაპუაშვილი პარლამენტის და მინისტრთა კაბინეტის წევრებთან ერთად მივიდა. აფხაზეთის მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე 31 წლის წინ სეპარატისტებმა დახვრიტეს. ომის უბედურება, რომელიც საქართველომ რამდენჯერმე გაიარა, ახლა რეალობაა. უკრაინისთვის ამჯერად 3 დაღუპული და 16 მძიმე დაჭრილი. რუსეთმა რუმინეთის საზღვართან მდებარე იზმაილის პორტს ისევ დაარტყა. უკრაინის საჰაერო სივრცის გარდა კამიკაძე დრონი შეფრინდა რუმინეთშიც. დღესვე რუსულმა არმიამ სარაკეტო იერიში გადახორციელა კრივოი როგზეც. პოლიციის შენობის ნანგრევებში მაშველები ამ დრომდე ეძებენ ადამიანებს. მძიმე მდგომარეობაა დონბასშიც. რუსულ ქალაქებს კამიკაძე დრონებით უტევს უკრაინას. მთელი ღამის განმავლობაში აფეთქების ხმა ისმოდა როსტო ვისოლკში. უკრაინელი ჯარისკაცები სახმელეთო ოპერაციას განაგრძობენ კურსკშიც. ვოლოდიმირ ზელენსკი ჯო ბაიდენის შემდეგ დონალდ ტრამპს შეხვდა. რესპუბლიკელი კანდიდატი კვლავაც ირწმუნება, რომ მისი გაპრეზიდენტების შემთხვევაში ომს სამართლიანი დასასრული ექნება. სანამ ტრამპი დაპირებებს გასცემს ბაიდენი, ზელენსკის სახლში 2 მილიარდის ახალი დახმარებით ისტუმნებს, რომელიც ახალი შეარაღებისთვის არის განკუთვნილი. ოდესის ოლქზე რუსეთის თავდასხმას 3 ადამიანი ემსხვერპლა, დაჭრილია 14. მძიმეა 3 დაშავებული ბავშვის მდგომარეობა. ქალაქ ისმაილში ოკუპანტებმა მრავალსართულიან საცხოვრებელ სახლებს დრონებით შეუტიეს. აფეთქებები იყო კიევშიც. რუსეთის ძალებმა დედაქალაქის მიმართულებით 78 დრონი და 6 რაკეტა გაუშვეს. ჩამოგდებული რაკეტების ნამსხვრევებმა შენობები დააზიანა. მეგონა რომ სახლი აფეთქდებოდა, ძალიან შემეშინდა. ყველანი ქუჩაში გამოვარდით, ყველა ცდილობდა გარეთ რაც შეიძლება სწრაფად გამოსულიყო. გავიღვიძე, ყავას ვიმზადებდი, დავინახე რაც მოხდა, ძალიან მიხარია რომ გადავრჩი. ძაღლებთან ერთად თავშესაფარში წავედი. კვირის განმავლობაში საოკუპაციო ძალები უკრაინის ქალაქებს ინტენსიურად ბომბავენ. ხარკოვში მართვადი რაკეტებით თავდასხმის შედეგად მრავალსართულიანი საცხოვრებელი სახლი ჩამოიშალა. 3 ადამიანი დაიღუპა, 31 კი დაშავდა. ხარკოვის მიმართულებით მოწინააღმდეგემ 6 მართვადი ავიაბომბი გაუშვა. რეგიონის სხვადასხვა ლოკაციაზე აფეთქებებია. მოსახლეობის დახმარებას ვცდილობთ. ჩემს 14 წლის ბავშვთან, ბებიასთან და მეუღლესთან ერთად იმ ბინაში ვცხოვრობდით, რომელიც ახლა აღარ არსებობს. ნამდვილად სასწაულია, რომ დარტყმის დროს ყველა იმ ოთახში ვიყავით, რომელიც არ ჩამოიშალა. ტანსაცმლის მეტი აღარაფერი გვაქვს. საერთოდ არ ვიცი ახლა რა უნდა გავაკეთოთ. რუსეთის თავდასხმების პარალელურად ამერიკის შეერთებულ შტატებში უკრაინის პრეზიდენტის ვიზიტი გრძელდება. ვოლოდიმირ ზელენსკიმ ბაიდენთან შეხვედრა ქალაქების დაბომბვაზე სასაუბროდ გამოიყენა. ამ ომს ბოლო უნდა მოვუღოთ, სამართლიანი მშვიდობა გვჭირდება, ჩვენი მოქალაქეები უნდა დავიცვათ, უკრაინული ოჯახები, უკრაინელი ბავშვები და ყველა პუტინის ბოროტებისგან. მადლობელი ვარ ამერიკის იმისთვის, რაც ამ დროის განმავლობაში უკრაინისთვის გააკეთა. სასწრაფოდ გვჭირდება საჰაერო თავდაცვის სისტემების გაძლიერება, რათა ათასობით ადამიანის სიკვდილისგან ვიხსნათ და რუსული ტერორი ნულამდე დავიყვანოთ. ომის შეწყვეტის აუცილებლობაზე საუბრობს დონალდ ტრამპიც. ამერიკის ექსპრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკის ნიუ-იორკში შეხვდა. რესპუბლიკელების საპრეზიდენტო კანდიდატი ამბობს, რომ საკუთარ გავლენას ქვეყნებს შორის მშვიდობის დასამყარებლად გამოიყენებს. სოფლიო ტურიზმის დღე თბილისში 50 ქვეყნის 300 დელეგატი უკვე საქართველოშია. მშვიდობა, თავისუფალი ვაჭრობა და სტრატეგიული ადგილი, ეს არის საქართველოს კოზირი, რომელიც ქვეყანას გლობალური გამოწვევების ფონზე უპირატესობას ანიჭებს. საქართველოს ტურისტულ პოტენციალს უცხოური დელეგაციებიც აღიარებენ. მხოლოდ ჩარშან ქვეყნის ბიუჯეტმა ტურიზმის სექტორიდან 4 მილიარდ დოლარზე მეტი მიიღო.
ტურიზმი და მშვიდობა 2024 წლის მსოფლიო ტურიზმის დღის მთავარი გზავნილი იყო. ღონისძიებას, რომელსაც 30 წელზე მეტი ისტორია აქვს, საქართველომ პირველად უმასპინძლა. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მაღალი რანგის სტუმრებთან მშვიდობის მნიშვნელობაზე ისაუბრა და თქვა, რომ მას ალტერნატივა არ გააჩნია. კობახიძის განცხადებით, საქართველო ხელს უწყობს რეგიონში სტაბილურობის შენარჩუნებას და მშვიდობა ტურიზმის განუყოფელ ნაწილად დაასახელა. ლევანდელი თემაა ტურიზმი და მშვიდობა. ეს მნიშვნელოვანი საშუალებაა, რომელიც გვაძლევს შესაძლებლობას ხელი შეუწყოთ გლობალურ მოგზაურობას და დინამიურ განვითარებას ამ სფეროში. მეგობრული ურთიერთობები და კულტურული კავშირები ერებს შორის, ასევე იდეებისა და ინიციატივების გაცვლა უკავშირდება ტურიზმსა და მშვიდობას მსოფლიოში. ტურიზმის სექტორი ეკონომიკური განვითარების უმნიშვნელოვანესი მამოძრავებელი ძალაა და მისი შემდგომი ზრდის ხელშეწყობა საქართველოსთვის პრიორიტეტულია. აღსანიშნავია, რომ საქართველო ტურიზმის დარგში არსებული კონკურენციის პირობებში მოწინავე ქვეყნებს შორისაა. საქართველოში მაღალი რანგის სტუმრები 40-ზე მეტი ქვეყნიდან ჩამოვიდნენ. სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებმა ისაუბრეს საქართველოს ტურისტულ პოტენციალზე. მთავარი აქცენტები მშვიდობიან მსოფლიოზე გაკეთდა. მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალურმა მდივანმა გეოპოლიტიკური დაძაბულობის ფონზე სექტორში არსებულ გამოწვევებზე ისაუბრა. მშვიდობა საფუძველთა საფუძველია. მოგზაურებისთვის და ჩვენ გვინდა, რომ მშვიდობიანი სამყარო არსებობდეს მომავალ წელსაც, როდესაც მსოფლიო ტურიზმის დღეს ჩავატარებთ. ხედავთ, როგორ ხდება ქვეყნებში ეკონომიკური ნგრევა, გეოპოლიტიკური დაძაბულობა, უთანასწორობა და დეზინფორმაცია. ეს ყოველივე მოქმედებს ჩვენ სექტორზე, არამხოლოდ ეკონომიკური თვალსაზრისით. ამიტომ უნდა გვახსოვდეს, რომ ტურიზმი არ არის მხოლოდ ეკონომიკური ზრდა, ეს არის მშვიდობის თემა, ეს არის ხალხის გაერთიანება, ეს არის კეთილდღეობის და დოვლათის შექმნა. ტურიზმი და ბიზნესი, ინვესტიციები საქართველოში. ეკონომიკის მინისტრმა პანელურ დისკუსიაზე საქართველოში არსებულ ბიზნეს გარემოზე ისაუბრა. თავისუფალი ვაჭრობა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებთან და საქართველოს მიღწევები იყო დავითაშვილის მთავარი გზავნილი. გარდა პანელური დისკუსიისა, ეკონომიკის მინისტრმა ორმხრივი შეხვედრა გამართა სხვადასხვა ქვეყნის ტურიზმის მინისტრებთან. მსოფლიო ტურიზმის დღის მთავარი თემა სიმბოლურია. ჩვენ კარგად ვიცით, რა არის მშვიდობა და მისი მნიშვნელობა. ტურიზმი არის გაცილებით მეტი ვიდრე ეკონომიკა. ტურიზმი არის კავშირები და ადამიანური ურთიერთობები. საქართველოს შემთხვევაში ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაქვს ეკონომიკა, რომელიც დამოკიდებულია უცხოურ ინვესტიციებზე. ჩვენ ხელს უწყობთ ღია ბაზრის ეკონომიკურ თავისუფლებას. ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი მსოფლიოს 1/3-თან. საერთაშორისო არენაზე ქვეყნის ტურისტული ცნობადობის უფრო გამყარებაზე საუბრობენ ტურიზმის სექტორის წარმომადგენლები. აეროს მიერ ყოველ წელს ამ ღონისძიებას აქვს მთავარი გზავნილი, რომელიც ჯერ კიდე შარშან დაანონსდა და ეს არის მშვიდობა და ტურიზმი. თუ რა მნიშვნელობა აქვს მოგზაურობისთვის და მოგზაურებისთვის მშვიდობას, იმისთვის, რომ მათ შეძლონ ახალი სამყაროების აღმოჩენა. საქართველოს გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის ეგიდით ტურიზმის მსოფლიო დღეს სუმასპინძლა. ირლანდიისა და ესპანეთის შემდეგ საბერძნეთი ქართული მართვის მოწვევები ბოლო რამდენიმე თვეში ევროკავშირის მესამე ქვეყანამ აღიარა. საბერძნეთის ინფრასტრუქტურის მინისტრისა და ვახტანგ გომელაურის შეხვედრის შემდეგ შეთანხმება გაფორმდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ხარეთა მიერ გაცემული მოქმედი მართვის მოწვევების მფლობელები თეორიული ან პრაქტიკული გამოცდის ჩაბარების გარეშე შეძლებენ მიიღონ თანაბარი ძალის მქონე მართვის მოწვევა იმ სახელმწიფოში, რომელიც მათ კანონიერ საცხოვრებელს წარმოადგენს. არა ემიგრანტს იმის საშუალება, რომ სამსახურის შემდეგ დაждდეს და იმეცადინოს რომ გამოსცა ჩააბარო. მამა გიორგი მათურელი უკვე 30 წელია საბერძნეთში მოღვაწეობს. ის სალონიკში ქართულის სამრევლოს მოძღვარია და საბერძნეთის მუდმივი ბინადრობის სტატუსით წლების წინ მიიღო. დღეს გაიგო, რომ საქართველოს საბერძნეთ შორის ხელშეკრულება გაფორმდა, რაც მართვის მოწმობის გამარტივებული წესით მიღებას გულისხმობს. მამა გიორგი კურიერთან იმ სიკეთეებზე საუბრობს, რასაც ეს სიახლე საბერძნეთში მყოფ ქართველებს მოუტანს. საფთა რო გააჩერო მანქანა, პარკინგის კარტასაც ვერ იღებდა. მე რო ამეღო ეს კარტა ქართული, ანუ ბერძნული მოწმობა ავიღე, გამოცდები ჩავაბარე და ძალიან ბევრ პრობლემას ქმნიდა. ანუ სამსახურში ვერ ღებულობდე, თუ ვინმე შეირდებოდა ამ ძოლად ან რაღაცა, ან ზოგი მუშაობს მოწმობი ქართული მოწმობით, მაგრამ
ჯარიმის შიში. ამ პრობლემის წინაშე საბერძნეთში კანონიერად მყოფი ქართველები აღარ დადგებიან. ისინი ბერძნული მართვის მოწმობის მიღებას თეორიული ან პრაქტიკული გამოცდის ჩაბარების გარეშე შეძლებენ. ამისთვის კი მხოლოდ ქართული მართვის მოწმობის წარდგენა დასჭირდებათ. სიახლის შესახებ საზოგადოებამ დღეს შეიტყო, მას შემდეგ რაც ორმა ქვეყანამ მართვის მოწმობების ურთიერთ აღიარების და გაცვლის შესახებ შეთანხმება გააფორმა. შეთანხმებას ხელს აწერს საბერძნეთში ოფიციალური ვიზიტით მყოფი შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური და საბერძნეთის ინფრასტრუქტურის და ტრანსპორტის მინისტრი ქრისტოს ტაიკურასი. აღნიშნული შეთანხმება საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც მუდმივად ცხოვრობენ საბერძნეთის რესპუბლიკაში, მიცემს საშუალებას, რომ ყოველგვარი გამოცდის ჩაბარების გარეშე იმავე კატეგორიის მართვის მოწობაში გადაცვალონ ქართული მართვის მოწობა, რა კატეგორიასაც ისინი ფლობენ. საბერძნეთი უკვე მესამე ქვეყანაა, რომელმაც ქართული მართვის მოწმობა აღიარა. ჯერ იყო ირლანდია, შემდეგ კი ესპანეთის სამეფო. შესაბამისი დოკუმენტები სამივე ქვეყანასთან უკვე გაფორმებულია. გადაწყვეტილება ძალაში ირლანდიაში რამდენიმე თვის წინ შევიდა. ესპანეთში კი ზუსტად ორ დღეში, 29 სექტემბრიდან ამოქმედდება. ქართული მართვის მოწმობის ევროპული ქვეყნების მხრიდან აღიარების ფაქტს აფასებენ საკანონმდებლო ორგანოში. მართვა გუნდში მიიჩნევენ, რომ მიღწეული შეთანხმება საბერძნეთში მცხოვრები ქართველების ემიგრაციაში ყოფნის რთულგზას გარკვეულწილად შეამსუბუქებს. საბერძნეთში ჩვენ ძალიან დიდი დიასპორა ყავს და მათთვის ყოველთვის ეს იყო დაკავშირებული დიდ ბიუროკრატიულ ხანგრძლივ ბიუროკრატიულ პროცესთან და ჩვენ შევძლებთ, რომ ეს პროცესი დაგვესრულებინა წარმატებით. ნებისმიერ საკითხში, სადაც ბარიერი ხსნება ჩვენი მოქალაქეებისთვის, ასევე ევროკავშირის წევრი ქვეყნების მოქალაქეებისთვის ჩვენ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის მიუთითებს იმაზე, რომ ურთიერთობები უმჯობესდება. მართვის მოწმობების ურთიერთ აღიარების და გადაცვლის შესახებ შეთანხმება ძალაში უახლოეს მომავალში მხარეთა მიერ შესაბამისი შიდა პროცედურების დასრულების შემდეგ შევა.